ეს რაღა არის? ეს არის ესე იგი ორიენტალ, ანუ აზიური, უფრო მეტად ესე იგი აღმოსავლური აურის გამწმენდი. და რადგან ჩემს სახლში ძალიან ბევრი ჩინური, იაპონური, ვიეტნამური ნივთებია, ეს ჩემს აუცილებელია, ყოველ დილას საღამოს. უსმენ და წმინდა აურას. და სხვაშორის გონებისთვის ძალიან კარგია. რამდენჯერ უნდა გააკეთო ეს? აიცია, ნუ თითო-თითო, ხა ეს არნაში აწუხო მეზობლები. ეს დემო ვერსია გაგვიკეთე. აი დილას ადექი. ადექი. ვთქვათ განეწყე. რუტინა პირველი, ვთქვათ ყალა გავიკეთე და და თვალები და დახუჭო, იქიდან გამომდინარე, რომ აი მოусმინო აი ამ ტალღებს, რომელიც სხეულში და სახლში გაივლის. ეხლა ჩვენზე დადებითად იმოქმედებს. აუცილებლად დადებითად იმოქმედებს და ეხლა ჩაის დავლიოთ.